ტრადიციული დოღი ბახმაროში სპორტული შეჯიბრი ყოველწლიურად 19 აგვისტოს ტარდება. მონაწილეობას სამრეოლოდან, აჭარიდან, გურიდან და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებიდან ათობით მხედარი იღებს. დილიდან წირვა აღევლინა ასევე ბახმაროს ფერისცვალების სახელობის ტაძარში, ადგილზე პრეზიდენტიც იმყოფება. ბახმაროში დღის მანძილზე დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, გაიმართება საბავშვო გასართობი აქტივობები, ადგილობრივი მეწარმეების, გურული მეღვინეების ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. დააჯილდოვებენ დოღში გამარჯვებულებს დღის ბოლოს. ყველას მიულოცავთ სასწაულად, კარგი დღეა და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ნებისმიერი ქრისტიანისთვის და ყველას ულოცავ და ყველა ჯანმრთელად და ბედნიერად ამყოფოს უფალო შეეწიოს ამ დღის მადლის ყველას. დიდი ხანი არ ყოფილვარ ბავშვობის მერე თითქმის, მაგრამ ისე ყოველწლიურად იმართება, რა თქმა უნდა, დოღიც ყოველწლიურად იმართება და წირვაც, რა თქმა უნდა, ფერისცვალობის სახელობის საეკლესია და ყოველ წელს ხდება წირვის ჩატარება. სრულიად საქართველოს ულოცავთ ფერისცვალების დღესასწაულს. მშვიდობა ყოფილიყოს რაც პირველ რიგში. დღევანდელ დღეს ბახმაროში ტარდება ტრადიციულად დოღი და ბავშვებისთვის არის ასევე უამრავი გასართობი აქტივობები და საღამო დასრულდება კონცერტით.